ვინაცვლოთ, რომელიც ესთეტიკ სერვისში არის დილიდან. ლიკა, დილამშვიდობის. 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 დილამშვიდობისა, მოგესალმებით კიდევ ერთხელ კვლავ კოსტავას 67 ნომერში მდებარე ესთეტიკ სერვისში ვიმყოფებით ლაზერული ეპილაციის კაბინეტში. დილამშვიდობისა, ქალბატონო ნატა, მოგესალმებით. ქალბატონო ნატა, რით არის განსხვავებული ესთეტიკ სერვისში ლაზერული ეპილაცია? ჩვენ ვიყენებთ მეხუთე თაობის ჭართვიანობის სამკურნალო ალექსანდრიტის ლაზერის აპარატს, ორმაგი დინამიური გაგრილების სისტემით, რითაც იგი განსხვავდება სხვა უკრიოგენო აპარატებისაგან, რაც გამორიცხავს კანის დამწვრობას, დაინფიცირებას, პიგმენტური ლაქების გაჩენას, ამიტომაც უწოდებენ მას ოქროს სტანდარტს. ძალიან კარგია და ძალიან საინტერესო. გვერდით ოთახში არის საოცრება ხდება პირველად საქართველოში იქ და პირველად საერთოდ მგონი ყველა კლინიკაში, რომელიც საქართველოში არის გახსნილი, აკეთებენ ოქროს ნიღბის პროცედურას და მოდით ეხლა ჩვენ აქ შევიპაროთ თუ შეგვიშვებენ. დილამშვიდობისა, მოგესალმებით. რა საინტერესო და რა ლამაზია ოქროს ნიღბის პროცედურა. მოგვიყევით თუ შეიძლება ამ პროცედურაზე რა. ეს გახლავთ უმო ოქროს სპა კაფსულა. ეს არის უნიკალური პროცედურა. პირველად ამიერკავკასიაში და საქართველოში და ექსკლუზიურად ჩვენს კლინიკაში იქნა შემოტანილი. ეს გახლავთ კანის მოვლისა და გაახალგაზრდავების პროცედურა, სადაც გამოყენებული არის 24 კარატიანი ოქროს, ბაჯაღლო ოქროს ფირფიტები, გამა PGA და ულტრაბგერითი ნანო ნისლი. ყველაფერი მიმართული არის იმისაკენ, რომ კანი იყოს მკვრივი, ელასტიური, ნაოჭები გასწორდეს, ლაქები გაუფერულდეს და ზოგადად პაციენტი ძალიან ლამაზად და ახალგაზრდულად გამოიყურებოდეს. მე მინდა გითხრათ, რომ ეს გახლავთ იაპონური ბრენდი, რომელიც ექსკლუზიურად მხოლოდ ჩვენს კლინიკაშია და ამჟამად გვაქვს გრანდიოზული ფასდაკლება ამ პროცედურაზე. ძალიან კარგი. სხვა რა პროცედურები ტარდება ესთეტიკ სერვისში? მოგესალმებით, მოგახსენებთ, რომ ყველა თანამედროვე მეთოდი, რაც კი არსებობს დღესდღეობით, თანამედროვე ესთეტიკურ კოსმეტოლოგიაში ყველა პროცედურაა თითქმის ჩვენთან დანერგილი, არის აქტიურად სხეულის და სახის მოვლის საშუალებები, ყველა ინექციური პროცედურა, ისეთი როგორც არის ბოტოქსის ინექცია, მეზოთერაპია, მტუჩის კორექცია, ბიორევიტალიზაცია, პილინგები, სახის კოსმეტოლოგიური წმენდა, ტუჩების კორექცია, აღვნიშნავ, რომ ხორციელდება არა მარტო გელის საშუალებით, აგრეთვე კონტურული მაკიაჟის საშუალებით, ასე რომ და გვაქვს ძალიან ხშირად ფასდაკლებები, კარგი შემოთავაზებები და მინდა ახლა შევახსენო ჩვენს მაყურებელს, რომ საზაფხულოდ მოემზადონ ყველანი და რაც შეიძლება დატენიანებული იყოს მათი კანი. ასე რომ მოვიდნენ და ჩაიტარონ ოქროს ნიღაბი და ყველა სხვა პროცედურა, რომელსაც ვთავაზობთ კლინიკა ესთეტიკ სერვისში. ძალიან კარგი. გარდა იმისა, რომ კლინიკა 5 წლის იუბილეს აღნიშნავს, პაციენტებს მუდმივად თავაზობს სიახლეს, თავაზობს მომსახურების უმაღლეს ხარისხს, თითოეულ პაციენტთან ხდება ინდივიდუალური მიდგომა, თანამედროვე სტანდარტებით არის მოწყობილი სპა-ცენტრი, ბაზარზე არსებული მოთხოვნების საპასუხოდ უკვე გაიხსნა პლასტიკური ქირურგიის განყოფილება, სტაციონარი აღჭურვილია ულტრათანამედროვე აპარატურით და ხელსაწყოებით, კლინიკა ხელმძღვანელობს ოთხი ძირითადი პრინციპით, ეს არის პაციენტის უსაფრთხოება, განათლება, ხარისხი და კონტროლი და რაც მთავარია, ოქროს ნიღაბი ექსკლუზიურად საქართველოში და ამიერკავკასიაში, მხოლოდ და მხოლოდ ესთეტიკ სერვისში. ეს არის ძალიან მცირე ჩამონათვალი იმ უამრავი პროცედურიდან, რაც შეგიძლიათ თქვენ სწორედ აქ ესთეტიკ სერვისში ჩაიტაროთ. მე კი ის დამრჩენია ხვალამდე დაგემშვიდობოთ და გითხრათ, რომ სწორედ აქ მოდის თქვენი გზა სილამაზისკენ. კარგად ბრძანდებოდეთ. ძალიან დიდი მადლობა ლიკა ქორქიას დავემშვიდობებით.